Latvia, ულამაზესი ქვეყანა, უმშვენიერესი ბუნება, ბალტიის ზღვით გარემოცული ქვიშიანი სანაპირო, დიდარი კულტურული და ისტორიული მემკვიდრეობა, საქვეყნო ცნობილი ქარვა, უძველესი ციხე-კოშკები, უგემრიელესი სამზარეულო. Დღეს ევროპა ლატვიის ერთ-ერთი სინონიმია, ხოლო 2014 წელს რიგა ევროპის კულტურულ დედაქალაქად დასახელდა. აღმოაჩინე ლატვია, ნინი ხუგაშვილთან ერთად. Გამარჯობა, თქვენ უსმენთ რადიო იმედს, მე ნინი ხუგაშვილი ვარ და ლატვიის ინვესტიციისა და განვითარების აგენტოს, ლატვიის რესპუბლიკის ელჩოსა და ევროპის რეგიონალური განვითარების ფონდის ეგიდით წარმოგიდგენთ პროექტს აღმოაჩინე ლატვია. Როგორც მოგეხსენებათ, 24 ნოემბრიდან 10 დეკემბრამდე საქართველო გახლავთ ლატვიის დღეების მასპინძელი და მის ფარგლებში დაგეგმილია სხვადასხვა ისეთი ტიპის ღონისძიება, რომელიც ხელშეუწყობს ორ ქვეყანას შორის ურთიერთობის გაღრმავებას და ბუნებრივი გამოცდილების გაზიარებას ისეთ სფეროებში, როგორც არის ბიზნეს, ეკონომიკური, ტურისტული და კულტურული საგანმანათლებლო მიმართულებით. ლატვიის დღეების ფარგლებში საქართველოს ოფიციალური ვიზიტით ეწვია ლატვიის პრეზიდენტი ანდრეს ბერზინში, რომელმაც შეხვედრები საქართველოს მთავრობის უმაღლესი რანგის წარმომადგენლებთან უკვე გამართა. ლატვიის პრეზიდენტი საქართველოში ვიზიტში ჩვენ ვხედავთ მეგობრობას და იმ მნიშვნელოვან აქცენტებს, რასაც ჰქვია ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობისა და ევროპული არჩევანის მხარდაჭერა. ამის შესახებ საქართველოს პრეზიდენტმა გიორგი მარგველაშვილმა ლატვიის პრეზიდენტთან შეხვედრის შემდეგ გამართულ ერთობლივ პრესკონფერენციაზე განაცხადა. გიორგი მარგველაშვილმა საქართველოს მხარდაჭერისთვის ლატვიელ კოლეგას და ლატვიის სახელმწიფოს მადლობა გადაუხადა. საქართველოს პრეზიდენტმა ლატვიელ კოლეგას მადლობა იმ რეზოლუციის მიღების გამოც განაცხადა, რითაც მისი შეფასებით საქართველოს კიდევ უფრო გაეხსნა გზა ევროკავშირში ინტეგრაციის მიმართულებით. ორი ქვეყნის სტრატეგიული თანამშრომლობის ძირითადი ასპექტები და ურთიერთობების გაღრმავების პერსპექტივები იყო საქართველოს პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილის და ლატვიის პრეზიდენტ ანდრეს ბერჟინსის შეხვედრის ძირითადი თემები. საქართველოს პრემიერის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ინფორმაციით, დღეს საქართველოს მთავრობის მეთაურმა ლატვიის პრეზიდენტისა და ლატვიის სამთავრობო დელეგაციის პატივსაცემად სამუშაო სადილი გამართა. მან მადლობა გადაუხადა ანდრეს ბერჟინს ვიზიტისთვის და იმედი გამოთქვა, რომ საქართველო-ლატვიის ბიზნეს ფორუმი კიდევ უფრო მეტად შეუწყობს ხელს სავაჭრო ეკონომიკური თანამშრომლობის განმტკიცებას. მისივე განცხადებით, ლატვიის რესპუბლიკის, როგორც ევროკავშირის მომავალი თავმჯდომარე მარა ქვეყნის მხარდაჭერა უმნიშვნელოვანესია საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაციისთვის. ჩვენ ახლა გვაქვს საშუალება ღიეთერში მოვისმინოთ ლატვიის პრეზიდენტ ანდრეს ბერზინში, საქართველოს პრეზიდენტ გიორგი მარგველაშვილის, პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილის, საგარეო საქმეთა მინისტრ თამარ ბერუჩაშვილისა და ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრ გიორგი კვირიკაშვილის შეფასებები. პირველ რიგში ვიზიტის მიზანია კიდევ ერთხელ დავადასტუროთ საქართველოს ევროატლანტიკის მისწრაფების მხარდაჭერა. ჩვენ როგორც ევროკავშირის მომავალი პრეზიდენტი ქვეყანა მზად ვართ ვიმუშაოთ რიგის სამიტისთვის საქართველოს მთავრობასთან ერთად და იმედი გვაქვს, რომ შევძლებთ ვიზის ლიბერალიზაციის პროგრამის ბოლომდე მიყვანას. ლატვია ყოველთვის უჭერდა მხარს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და ჩვენ უკვე დაუგმეთ ხელშეკრულების გაფორმება, რომელიც საქართველოს ტერიტორიის მთლიანობის და საერთაშორისო კანონმდებლობის დარღვევაა. ჩვენ უკვე ვხედავთ, რომ უკრაინის მოვლენები ინაცვლებს კავკასიაში და საერთაშორისო საზოგადოება მზად უნდა იყოს ამ გამოწვევებისთვის. უაღრესად მნიშვნელოვანია, რომ ეს ვიზიტი განხორციელდა სწორედ დღეს, მაშინ, როდესაც ჩვენი ქვეყნის წინაშე დადგა კიდევ ერთხელ წვავედ საკითხი ჩვენი სახელმწიფოებრიობის სუვერენიტეტისა და მისი გამტკიცების. მაშინ, როდესაც რუსეთის ფედერაციამ გადადგა კიდევ ერთი უხეში ნაბიჯი საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მიმართ და ოკუპირებული აფხაზეთის მიმართ შეიქმნა ხელშეკრულება, რომელსაც ფაქტიურად ეს ოკუპაცია ანექსიის დონემდე მიყავს, ჩვენი ლატვიელი კოლეგების ვიზიტი, ასეთი წარმომადგენლობითი ვიზიტი ხაზგასასმელია, იმიტომ რომ აქ ჩვენ ხედავთ მეგობრობას, მხარდაჭერას და იმ მნიშვნელოვან აქცენტებს, რასაც ქვია საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის, ჩვენი ევროპული და ევროატლანტიკური არჩევანის მხარდაჭერა. მე მჯერა, რომ დღევანდელი შეხვედრა კიდევ უფრო განამტკიცებს ჩვენს ურთიერთობებს და ბიზნესი, ეკონომიკური ურთიერთობები, ვაჭრობა არის ის ურთიერთობის სფერო, რომელიც კიდევ უფრო განამტკიცებს, გააღრმავებს ჩვენს შორის არსებულ, უკვე არსებულ ძალიან მჭიდრო თანამშრომლობას და ძალიან მჭიდრო ურთიერთობებს. მე იმედი მაქვს, რომ დღევანდელი ფორუმის სამუშაო ნაწილი ბიზნეს საზოგადოებისთვის საინტერესო ნაყოფიერი იქნება, იყო და ასევე შესაძლოა მოგეცემათ უფრო ახლოს გაიცნოთ საქართველოს არსებული საინვესტიციო გარემო და აგრეთვე ქართველ ბიზნესმენებს ექნება საშუალება, რომ კიდევ უფრო ახლოს გაიცნოს ლატვიაში არსებული ბიზნეს გარემო. ბიროში მე მინდა ვთქვათ, რომ ჩვენი გააცხადება, რომ დავუახლოთ ევროატლანტიკურ სივრცეს, არის ურხევი, ეს არის ჩვენი ევროპის სამხედრო ოჯახში დაბრუნების შეუქმნელი პროცესი. არის ჩვენი ქართველი ხალხის არჩევანი და ამ პროცესში ჩვენ გვაქვს ძალიან მტკიცე მხარდაჭერა ლატვიის ხელისუფლების მხრიდან.
Latvia ხდება 2015 წელს ევროკავშირის თავმჯდომარე ქვეყანა, მისი ერთ-ერთი კაფიო პრიორიტეტი აღმოსავლეთ პარტნიორობა, რიგი სამიტი მაისში, რომელიც პრაქტიკულად შეაჯამებს პირველ შედეგებს ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერის შემდეგ, ჩვენ ველოდებით ასევე კონკრეტულ ნაბიჯებს. Იგეგმება ორმხრივი შეხვედრები, იგეგმება ორი ბიზნეს ფორუმი, ასევე გათვალისწინებულია ვიზიტი ბათუმში. ლატვია არის საქართველოს ძალიან ძლიერი მხარდამჭერი ევროინტეგრაციის და ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზაზე და ჩვენ გვინდა რომ ეკონომიკური ურთიერთობები, რომლებიც არ არის სამწუხაროდ დღეს მასშტაბური, შეუსაბამოდ იმ ძალიან ფართო და მჭიდრო პოლიტიკურ ურთიერთობებს, რომლებიც არსებობს საქართველოსა და ლატვიას შორის. Შეგახსენებთ სამთავრობო დელეგაციის შემადგენლობაში, რომელსაც ლატვიის პრეზიდენტი ხელმძღვანელობს, იმყოფებიან აღმასრულებელი საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენლები და ასევე ბიზნესმენები. სამუშაო სადილის დასრულების შემდეგ საქართველოს პრემიერ-მინისტრი და ლატვიის პრეზიდენტი ბიზნეს ფორუმზე დასასწრებად ერთად გაემართნენ. ლატვიის დღეების ფარგლებში ლატვია საქართველოს ბიზნეს ფორუმის სწორედ უკვე დასრულებული ეს დღეს მიმდინარეობდა და მასში მონაწილეობა მიიღო 50-ზე მეტი ლატვიური კომპანიის წარმომადგენლებმა, რომლებიც თანამშრომლობ ისთვის პარტნიორების მოძიებით არიან ზოგადად დაინტერესებულნი. ლატვიის ბიზნეს დელეგაცია წარმოადგენილია შემდეგი სექტორებით: სატრანსპორტო და ლოგისტიკა, მედიკამენტების წარმოება, სამედიცინო ტექნოლოგიები და მომსახურება, გარემოს დაცვის ტექნოლოგიები და შესაბამისი მომსახურება, ასევე IT, მშენებლობა და სამშენებლო მასალები, კვების მრეწველობა, ფინანსური და იურიდიული მომსახურება, უმაღლესი სასწავლო დაწესებულებები და სხვა. მოდით ამჯერად მოვისმინოთ უკვე ეკონომისტ ირაკლი ლექვინაძის მოსაზრება ბიზნეს ფორუმთან დაკავშირებით. Მე დღეს კონდა საშუალება მინახა ფორუმი, ბიზნეს ფორუმის ძალიან წარმომადგენლობითი დელეგაცია ჩამოსული, როგორც ბიზნესის წარმომადგენლების, ასევე სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლების. ვფიქრობ, ქვეყნებს შორის, რომელიც არის ევროკავშირის წევრი, არის პრაქტიკულად ჩვენაირი ისტორიული გამოცდილების და ჩვენთან შედარებით საკმაოდ წარმატებული ქვეყანა. ვფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვანია ასეთი ურთიერთობების გაღრმავება, ზოგადად ბალტიისპირეთის ქვეყნები და მათ შორის ლატვია ცხოვრების გამოირჩეული პოლიტიკურ ლობისტებად საქართველოს სხვადასხვა ევროპულ ტრიბუნებზე და დღეს მათა ისინი არიან ევროპული კავშირის წევრები და ამ კუთხით ძალიან ძლიერი გაკეთება შეუძლიათ ჩვენთვის. ასევე ვფიქრობ, რომ ეს ბიზნეს ფორუმი, რომელიც დღეს ჩატარდა, ხელშეუწყობს სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების განვითარებას, თუმცა რომ დღეს საკმაოდ ბევრი საინტერესო კომპანიის წარმომადგენელი იყო ლატვიიდან ჩამოსული და მათი ინტერესის საგანი არის ის ბიზნეს გარემო, რომელიც ქვეყანაშია და მათ აქვს უბილო და უშუალოდ გაიცვალოს ინვესტიციები და გაიცვალოს პროდუქტები, რომელიც შეიძლება ჩვენ კონდეს ერთმანეთისთვის საინტერესო და მე ვფიქრობ ამას ექნება კონკრეტული შედეგები, თუმცა შესაძლოა დღეს მაინდამაინც დიდი ბრუნვა სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების კუთხით საქართველოს და ლატვიის შორის არ ფიქსირდება. ლატვია და ზოგადად ბალტიისპირეთის ბაზარი ძალიან საინტერესოა ქართული ექსპორტიორებისთვის და მე ვფიქრობ, რომ როგორც მინიმუმ სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების განვითარება და დინამიკაში პოზიტივი ამ ბიზნეს ფორუმს და ზოგადად ამ ღონისძიებას ეკითხება. ნუ კიდევ უფრო თემა ზოგადად პოლიტიკური პარტნიორობა და პოლიტიკურ პროცესში თანამშრომლობა, ეს აქამდეც იყო და ვფიქრობ აი ეს ღონისძიება კიდევ უფრო გაახმაურებს ამ შესაძლებლობას. აღმოაჩინე ლატვია. ლატვიის დღეების გიდის ფარგლებში უკვე რამდენიმე დღეა რადიო იმედი გთავაზობთ რუბრიკას აღმოაჩინე ლატვია, სადაც მიმდინარე ღონისძიებების გარდა გაცნობთ ლატვიის სხვადასხვა რაკურსი. ამჯერად მოდით მას ბიზნესის თვალით შევხედოთ. პირველ რიგში უნდა აღვნიშნოთ, რომ ბალტიისპირეთის ეს პატარა და ძალიან ლამაზი ქვეყანა ოდითგანვე ევროპის, ასე ვთქვათ, ფილიალადაც კი მიიჩნეოდა და აქ სწორედ ესეთიდან ჩამოდიან იმის ანახავად, როგორ შეიძლება განსხვავებულად ცხოვრება. დღესათვის ევროპა ლატვიის ერთ-ერთი სინონიმი გახლავთ არა მხოლოდ იურიდიული ფორმირების, არამედ ბიზნესის კუთხითაც. აღსანიშნავია, რომ ლატვიაში კომპანიის დაფუძნებისთანავე ევროპული ბაზრის მონაწილე ხდებით. თქვენთვის ხელმისაწვდომი ხდება როგორც მისი რესურსები და სიმძლავრეები, ამაში ბუნებრივია მოიაზრება ფინანსური თუ იურიდიული, ასევე განვითარებული და მსხვილი ბაზრის ყველა პერსპექტივა. კორპორაციული საშემოსავლო გადასახადი ლატვიაში 15%-ში ადგენს, დივიდენდის გადასახადი 10%. თუმცა არსებობს სპეციალური ეკონომიკური ზონები, სადაც შეღავათიანი გადასახადებია დაწესებული. ლატვია მხარს უჭერს ბიზნესის ისეთ მიმართულებებს, როგორიცაა სოფლის მეურნეობა, კვების პროდუქტებისა და სასმელების წარმოება, ასევე ხის გადამუშავება და ხის მასალისგან პროდუქტების წარმოება, ქიმიური, ფარმაცევტული პროდუქციის, რეზინისა და პლასტმასის წარმოება, კომპიუტერების, ელექტრონული
optikuri da elektromotocobilobebis tsarmoeba, asve litonebis danadgarebis, mankanebisa da satransporto sashualebebis tsarmoeba. Latviashi xteba poladis tsarmoeba da gemtmsheneblobats mskhvili investitsiebis ganxortsielebis shemtkhovashi saxamtipo biznes sashemusavlo shegavatebit akhalisebs. Investorobistvis shemutavazebuli momsakhurobis kharisqis asamagleblat shemushavda protsesi Polaris, romlis unikaluri metodika saministroebis, adgilobrevi tvitmartvelobis organoebis, საწარმოების, სახელმწიფო დაწესებულებების, უნივერსიტეტებისა და კვლევითი ინსტიტუტების ერთიან და კოორდინირებულ მუშაობას უზრუნველყოფს. Biznesi mozdraoba, ase tvlian Latviashi da Latviats am mozdraobis mkhardacheris shesanishnov sashualebas izleva rogorc geografiulad aghmosavletisa da dasavletis gasaqarze mdebareobit aseve infrastrukturulad sarginigzoda saavtomobilo gzebit aeroportita da portebit sargeblobis shetavazebit. Latviashi pirdapiri utskhovri investitsiebis mtavari tsqaro dghemde Baltiispira regionis mezobeli kveqnebi arian romlebits ak gasuli saukunis 90-iani tslebidan moghvatseoben. Androisatvis Shvedetis Germani Danis, Estonetis da Niderlandebis mier ganxortsielebuli investitsiebi, pirdapiri utskhovri investitsiebis tliani motsulobis, daqobda 45% shedgens da moitsavs uamrav sferos majoris finansebit, telekomunikatsiebit da vajrobit daqebuli tlianat eksportze orientirebuli tsarmoebis shekmnamdelat viam da amtkitsa rom sheuzlia umaglesi doni shekhodrebis organizeba, biznes konferentsiebis chasatareblot kis sauchkho adgili gakhlot seminaris paralelurat sakmian adamianebs latvis აუჩქარებლად დათვალიერებისა და გაცნობის საშუალება ეძლევა. Კიდევ უფრო მეტი ეკონომიკური და ენერგეტიკული დამოუკიდებლობის მოსაპოვებლად ლატვია ენერგიის წარმოებისას სულ უფრო მეტ ადგილობრივ განახლებად ენერგეტიკულ რესურსს იყენებს, რომელზეც ლატვიის პირველადი ენერგორესურსების მესამედი მოდის. ლატვიასა და საქართველოს შორის არსებული ეკონომიკური ურთიერთობები უკანასკნელ წლებში მკვეთრად გააქტიურდა და გაღრმავდა. აქ რეგულარულად ტარდება ბიზნეს ფორუმი, რომელთა მონაწილეებიც განიხილავენ სხვადასხვა სფეროში ორმხრივი თანამშრომლობის გაფართოების საკითხებს, მსოფლიო ეკონომიკის თანამედროვე ტენდენციებს, სტრატეგიული მენეჯმენტის ახალ გამოწვევებს, საქმიანი ინფორმაციის მართვის მეთოდებს თანამედროვე პირობებში. საქართველოს ლატვიის ბიზნეს ფორუმზე, რომელიც სწორედ დღეს მიმდინარეობდა, გაფორმდა შეთანხმება ლატვიასა და საქართველოს სავაჭრო სამრეწველო პალატებს შორის, ასევე შეთანხმება ორი ქვეყნის დამსაქმებელთა ორგანიზაციებს შორისაც. Latviuri aviakompania Air Baltic Corporation-ი ასრულებს პირდაპირ ავიარეისებს რიგასა და თბილისში შორის. 1665 წელს დაარსდა ეს კომპანია, მისი ძირითადი მფლობელი ლატვიის სახელმწიფო. აქციათა 99.8% გახლავთ Air Baltic-ი ჰიბრიდული ავიაკომპანია, რომელიც ტრადიციული ქსელური ავიაკომპანიისა და დაბლფასიანი გადაზიდვების საუკეთესო პრაქტიკას აერთიანებს. Air Baltic-ი დაჯილდოებულია ძალიან მნიშვნელოვანი პრიზით, რომელიც მას ხარისხის კვლევის ფულმა საზოგადოებრივი პატივისცემის ნიშნად და ხარისხის სფეროში საერთაშორისო დონეზე მიღწეული შესანიშნავი შედეგების აღიარების აღსანიშნავად გადასცა ჯილდოს გადაცემის საზეიმო ცერემონიალი 2012 წლის 2 დეკემბერს ბრიუსელში გაიმართა. საქართველოს ქალაქებში იყიდება კიდეც ლატველი მწარმოებლების პროდუქცია, თქვენ შეგიძლიათ შეიძინოთ და ეს პროდუქცია გამოიყურება შემდეგი ბრენდებით არის წარმოდგენილი, მაგალითად Grindex-ის, Online Farm-ის, Lari Farm-ის, Sole Farm-ის მედიკამენტები, Tonus Elastis-ისა და Lauma სამედიცინო საქონელი, Standards-ისა და Atirantes კოსმეტიკა, ელექტროსაქონელი, სავენტილაციო სისტემები. ქართულ ბაზარზე ასევე წარმატებით ოპერირებს IT კომპანია DPA საქართველოს სტრატეგიული პარტნიორი. ასევე ქართულ-ლატვიური ფინანსური კომპანია Credium Georgia უკვე გაფორმებულია რამდენიმე შეთანხმება, რომელთა საფუძველზე ლატვიელი მეწარმეები საქართველოში ინვესტიციებს განახორციელებენ. გარდა ამისა, იგეგმება ერთობლივი პროექტები განათლებისა და ჯანდაცვის სფეროში, სასტუმროების მშენებლობაში, კიდევ უფრო მჭიდრო თანამშრომლობა საინფორმაციო ტექნოლოგიების სფეროში. Უკვე 10 წელია, რაც ქართულ ბაზარზე მოღვაწეობს სწორედ ის კომპანია, რომელიც ქართულ მედიკოსებთან ჭიდრო თანამშრომლობით შეიმუშავებს და მომხმარებელს თავაზობს თვალის პროთეზებს. ლატვია ინდუსტრიულ აგრარული ქვეყანაა, კვების პროდუქტების გადამუშავება უძველესი და ქვეყნისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი მრეწველობის სფერო გახლავთ. ევროპის ერთ-ერთი ყველაზე ეკოლოგიურად სუფთა ქვეყანაში წარმოებული ნატურალური პროდუქტებისა და თანამედროვე საწარმოო ტექნოლოგიების შერწყმა გემრიელი
უსაფრთხო და სასარგებლო პროდუქტები შექმნის საშუალებას იძლევა ქვეყნის უმეტეს რაიონში ინტენსიურად მისდევენ სოფლის მეურნეობას. ექსპორტის დიდი წილი მოდის თევზის მრეწველობის პროდუქციაზე, რომელიც საქართველოშიც დიდი ხანია პოპულარობით სარგებლობს. კარგად არის განვითარებული მრეწველობაც, რომელიც მთლიანი ეროვნული პროდუქტის დაახლოებით 21% შეადგენს. მნიშვნელოვანი ეკონომიკური ფაქტორია ლატვიის ბალტიისპირა პორტების თვითბრუნვაც. რადიო იმედის ეთერში თქვენ უსმენთ რუბრიკას აღმოჩენილ ლატვიაში. გახსენებთ, რომ ლატვიის დღეები საქართველოში 24 ნოემბერს დაიწყო და 10 დეკემბრამდე გასტეს. მე მადლობას გიხდით ყურადღებისთვის. ლატვია ულამაზესი ქვეყანა, უმშვენიერესი ბუნება, ბალტიის ზღვით გარემოცული ქვიშიანი სანაპირო, დიდარი კულტურული და ისტორიული მემკვიდრეობა, საქართველოს ცნობილი ქარვა, უძველესი ციხე-კოშკები, უგემრიელესი სამზარეულო. დღეს ევროპა ლატვიის ერთ-ერთი სინონიმია, ხოლო 2014 წელს რიგა ევროპის კულტურულ დედაქალაქად დასახელდა. აღმოაჩინე ლატვია, ნინი ხუგაშვილთან ერთად.